Paraskevs Ceskoshi Sarchonosi ebis dasazustebloa da davobis gansakhiloa da akhali samushao jgupi amokmedeba. Iniciativa Sarchono administratsiis tavmjdomares akutnis gadazqvateleba Zurab Kharateshuma komisiis dghevandeli khmaurianis khtomis shemdeg miigo, sadats Ceskoshi opozitsiuri partiebis tsevroma siebshi arsebuli uzustobebi gaaprotestes. Gadazqva rom jgupi Sarchono davebsats ganikhilobs da mas opozitsiis tsavomadgeneli ukhamtsvanelebs. Dghevandels khtomazeba tsentraluruma Sarchono komisiam akhali mdivani aerchia. Am postes gizom ჯეთლიძე დაიკავებს უცხებაში ტრენინგის ცენტრები შეიქმნება, რომლებიც ცესკოს წევრების კვალიფიკაციის ამაღლებაზე იზრუნებს. ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა. სიამოვნე ბით ინვესტორები, უბრალოდ ეს იყო სურპრიზი. ჩვენ გუშინ მქონდა სამუშაო შეხვედრა და სადაც ამ თემაზე საუბარი არ ყოფილა და ამიტომ ვითხოვე რომ CSK-ში საჭირო არის კონსულტაციები და შესაბამისად საბოლოო ჩემს იმას როცა მივიღებ გადაწყვეტილებას აუცილებლად მოგახსენებ. ამდენს ვითხოვდით ჩვენ რომ ესე განხორციელებული იყო. ეხა მეორე საკითხი არის რამდენად მზად არის კომისია და კომისიის თავმჯდომარე მისი შემოთავაზებული საკითხებთან დაკავშირებით მოგცეს რეალური ბერკეტები რომ ჩვენ შევძლოთ ამ პროცესებში ჩართვა. მინდა შევთავაზოთ მას ისევე როგორც ნებისმიერ სულ საზოგადოებიდან საარჩევნო საკითხებზე დაინტერესებული საერთაშორისო ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებს ჟურნალისტებს ღრმად გაერკვენ ამ საკითხში ჩვენ შესაბამის დეპარტამენტთან და თქვი ყველა წევრი ვისაც კი შეუძლია ინფორმაციის მიცემა ამაში უნდა ჩაერთოს ძალიან ფართოდ.